Америка შეერთებული შტატების კონგრესში საქართველოს მხარდასაჭერი რეზოლუცია განსახილველად შევიდა. Документи, რომლის авторებიც კონგრესმენები Билл Китинги და Тед Поарян, საქართველოს ნატოში გაწევრიანების საკითხზე შტატების მხარდაჭერას გულისხმობს. Резолюციის პროექტში ნათქვამია, რომ საქართველოს მთავრობამ შეასრულა გაწევრიანების ძირითადი მოთხოვნები, რეფორმები კონკრეტული მიმართულებით გრძელდება და საქართველოს თანმიმდევრულად ავლენს სურვილსა და შესაძლებლობას შეასრულოს ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებული ვალდებულებები.